მერე? მე და სურათები მოწყვიტეს. სურათები მოწყვიტეს? კი. უხ, მაგათ რას უზავს? ხო, ჩამოდი, ჩამოდი. ეჩი რა, აი ეს სურათი. ხო, ჩამოდი, ჩამოდი. დიდი. მერე? მერე. აგოთი ბალ თაგვები. მერე? მერე. ჯახლი იყოს. რა ოჯახლმა? რამხელა კურდღელი იყო. მერე? მე პატარა კურდღელი. შენ სად იყავი მერე სად? ავანტყოფში. ავანტყოფში იყავი? დიდი კურდღელი დამჩინდა. დიდი კურდღელი დაგცინოდა? კი. ექიმი? ექიმი სად იყო მაგ დროს? ავანტყოფში. ავანტყოფში იყო ექიმი? რას აკეთებდა? ეგეთი ნემსები? ხო. ეგეთი ნემსები გიჩხრით. ეს რა უთხარი მერე შენ? აგდა ჩამაჭას. რა უთხარი მერე შენ? მე უთხრიყა ეგეთ ნემსები.